მეორე, შენდობის ლოცვას რომ კითხულობს მამაო, მე რომ აღსარება ჩავაბარებ, მაშინვე თუ ყველა რომ მოილევს აღსარების ჩაბარებას, მერე ყველასთვის ერთად კითხულობს. აქ კიდე რაღაცა იყო გაგრძელება. შენ ბატონო ნაწილი ამოწერე. ხო, ნუ აღსარება ახლა ზოგი არის, რომ ყველა შეიძლება ცალკე წაუკითხოს შენდობის ლოცვას, შეიძლება ყველას ერთად წაუკითხოს შენდობის ლოცვა. ამაში რაიმე ისეთი განსხვავება არ არის, რა თქმა უნდა. მაგრამ იქ კიდე რაღაცა იყო და ისიც ამოწერე ხოლმე, შეიძლება ის აინტერესებს. მოდა თუ შენდობის ლოცვას არ უკითხავს, მაშინ არ ვიცი, უნდა შეეკითხონ, მაშინ რატო არ გიკითხავ შენდობის ლოცვას? იქნებ რამე დავაშავეთ და ამიტომ არ გიკითხავ. იქნებ აი თუ დაუშვათ, შეიძლება საზღვარ გარეთ არის და ნუ განსაკუთრებით რაღაცა დისტანციებს იცავენ, მე არ ვიცი იქ ახლა როგორ არის და რანაირად არის, ზოგადად ხო ტაძრები დაკეტილია და არ ვიცი იქ რა ფორმით ლოცულობენ ამ შენდობის ლოცვას, უკითხავენ ადამიანს, მე ნამდვილად არ ვიცი, ალბათ წაიკითხე. აღსარების დროს თავზე არ გვაფარებს მამა, არ ზიარების დროს ვეხებით კოს და ჯვარსაც არ ვემთხვევით. რომ ვაკოცე ჯვარს ასე მითხრა თითნებული მოქცევისთვის იცოდე აგაზიარებო. ხო არ ვიცი, ხო კიდევ ეგ საქართველოში არ იქნება ნამდვილად. საქართველოში ეგეთი რამე არ იქნება და უცხოეთში ახლა ამის გამო რა ხდება, იქ თქვენიც ხო ძალიან ისეთი მკაცრი შეზღუდებია და ზოგადად ჩვენმა ეკლესიამ მიიღო ასეთი გადაწყვეტილება, რომ არავითარი პლასმასის კოვზებით ზიარება და რაღაცა ჩვეულებრივად აზიარებენ და იქ კოვსაც ეხება და ყველაფერს ეხება, რა თქმა უნდა, აბას ხანაერათ რანაერათ და აზიარება და ბოლო ჯვარსაც ემთხვევიან და ხატებსაც ემთხვევიან, რა ვიცი, ეს ალბათ ჩვენს ქვეყანაში არ ხდება, სადღაც სხვაგან ხდება და რა ვიცი, იქ როგორც არის უნდა დაემორჩილოს იმას, აბას ხარაგზა თვითონ ხო ვერ შეიტანს იქ რაღაცა ცვლილებებს, იქ როგორც აგეთ შეიძლება სხვა რამის უფლებას არც აძლევენ იქ. ეხლა აი მაგალითად საბერძნეთში იქ სახელმწიფოს გადაწყვეტილება იყო ასეთი, რომ ტაძრები დაეკეტა და დაკეტეს. ხო.